დავით უამოვიწოთ ომს გამოვეკეთით აქ ცეცხლი. აგერ ბავშვები და რა ვიცი, ფანჯრებიდან აყარით. წინა იმაზეც ეხლაც გუში ნეგრი გაჩდა. კიდე კაი დღე გაჩდა მაინც. ამან კონვერტში ჩასვა ბავშვები და ისე ჩაყარა ფანჯები. აუცილებელი ხო არ არის მოგხედოს ამ თავრობამ რომ ამოვიწოთ შიგ. რაღაც გვინდა მე რანის ბინები და ანის რაღაცა. 11 წელია სვეტალაფაში მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ შაუმიანში დემნილთა დასახლებაში ცხოვრობს. მასთან ერთად ამ საცხოვრებელში დიდი ლიახვის ხეობიდან დევნილი 16 ოჯახი ცხოვრობს. აღნიშნულ კორპუსში 24 ივლისს დაახლოებით 18 საათსა და 30 წუთზე ხანძარი გაჩნდა. ცეცხლი ელექტროენერგიის სადენებს გაუჩნდა. როგორც დევნილები ამბობენ, აქ ხანძრის გაჩენის ეს უკვე მეოთხე შემთხვევაა. რამოდენიმე ხნის უკან მოხდა ეს ხანძარი, ის შედეგადაც დაიწო ეს ჩემი სახლის კუთხე. დამწვარია, ანუ ზამთარში კიდე ნიავით შედის და ვერანაირად ვერ ვთვებით, ანუ ამაში სახლში. და გუშინ მოხდა კიდე ხანძარი. მაგრამ დროულად მოხერხეს ჩაქრობა და გადავრჩით როგორც იქნა და ანუ ამ გიფსო კარდონში მივხედოთ ამისა ვერავინ ვერ იცხოვრებს, იმიტომ რომ პატარა ნაპერწკალი ცეცხლის და სულ გადაიწება ეს კორპუსი. უკვე მეოთხე შემთხვევა არის, რაც აქავართ. უკვე მე რამდენად გაჩნდა პაჟარი. ერთხელ იყო და კედელს გაუჩნდა. მაშინაც დენები იყო, სადენების პრობლემა. ახლა მეორეთ იყო და კიდე სოჩიკს წაეკიდა. მაშინ ხო საერთოდ შიში ჭამეს პროსტინებით იმაშვს ქნეს ბავშვები, ხო და საერთოდ აი რა ვიცი, ეხლაც გუშინაც აი შემთხვევით ჩვენ ერთმანეთის ის გვეგონა რომ საერთხის მანქანა ქონდა ჩართული, თურმე ეს ის იწვებოდა და არ ვიცით აი ყოველდღიურად შიში ვარ და არ ვიცით რანაირად იმას ავქნა და რა მოგხედონ იქნებ ვინმემ რა. შაუმიანის დევნილთა დასახლებაში მცხოვრები ადამიანების მთავარი მოთხოვნა საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილებაა. ჯამთელი ხალი მოვედი და სირიზია და დავატყობდი, აგერ კედლები სუდანგეული, აი შეხედეთ. და გადაყვანა ან რაღაცა უნდა მოხდეს, მოგხედოს თავრობ. მე რო წესიერი ბინები არ გვაკუთნის კაცო. ჩვენ ეს ხის სახლები დავთავეთ. ჰა. წესიერი ბინა მოგცენ. გადაგვიყვანო ნაკედან, ვითხოვთ გადაყვანას. რო არ ვარგა ბინა არის, აი ის არ ვარგა საცხოვრებლად, იშლება სულ. და აკეთებენ, მაგრამ აზრი არა. მოგახსენებთ რომ ჩვენი გუნდის მიზანია რომ დევნილებისთვის შეიქმნას საუკეთესო პირობები და წლები ამ მიმართულებით დიდი სამუშაოები მიმდინარეობს. მე გუშინ ადგილზე ვიყავი, სადაც პატარა ხანძარი გაჩნდა ენერგოპროს ყუთში, მრიცხელების ყუთში და დღეს დილით მე მქონდა შეხვედრა ენერგოპროს წარმომადგენლებთან და შესაბამისი რეაგირება იქნება და მაქსიმალურად უსაფრთხოების დაცვის ზომები მიიღება. ჩვენც ჩართულები ვართ, გუშინ სამინისტროსთანაც გქონდა მე აქტიური კომუნიკაცია და თვითონ სამინისტროს მხრიდან ჩვენ ერთობრივი ინიციატივა გვაქვს რომ უახლოეს მომავალში შეხვდეთ დევნილებს და ერთად განვიხილოთ არსებული პრობლემები და ერთად ნახოთ აღნიშნული პრობლემების გადაწყვეტის გზები. ხანძრის შედეგად შაუმიანის დევნილთა დასახლებაში აღნიშნულ საცხოვრებელს ელექტროენერგია არ მიეწოდება. როდის აღდგება ელექტროენერგიის მიწოდება და თუ რა გახდა მიზეზი ზედიზედ 4ჯერ ხანძრის გაჩენის, ამასთან დაკავშირებით ენერგოპრო ჯორჯიას სერვის ცენტრში ჩვენ სატელეფონო ზარს არ უპასუხეს. ვაგვისტოს რუსეთ საქართველოს ომიდან 11 წელი გავიდა. დიდი ლიახვის ხეობიდან დევნილი მოსახლეობის მთავარი პრობლემა საკუთარ სახლკარში დაბრუნება. მათ ამ იმედით საკუთარ ქვეყანაში დევნილობაში უკვე 11 წელი გაუსაძლის პირობებში გაატარეს.